მეწყვეტე მეორე კითხვა? ისლამის პირველი პირობა რა არის? შემდეგ. ისე უკან გადავდით. მოდი აქ. მოდი, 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 მოდი. რატო? ჯერ აქ მოდი. ეს ბალონი გადადა. არეველი გიქე, კი, არეველი გიქე რომ მე გაცივებული ვარ ახლა. რომელი თაყვანისცემა ხდება ძეში ხუთში? მართლა. ძეში ხუთში. ძეში ხუთში. არ მინდა დავაწევ. ამა წაიდი. და რომ მე რაც უნდა ესე ის რა ვიცი. რა არის კელიმე შაჰადეთი? ადა მე ვიწყებ. ლა ილაჰა ილალლაჰ. გადარჩა. აა სწორი გაჩვენა გაკეთე. ბოლო ბოლო. ისლამი მარხვის რომელ თვეში იმართება? საბოლოოდ, მიხარ. რამადანი. ცოტა ხომ არ ყურანი რამდენ წელში ჩამოვიდა? შენ ელოდები არ ბიჭას. მე რომ არ მე რომ ჩაჩი ახლა ჩავარდი მაგრამ არა უნდა მაინც რომელი თაყვანისცემა ხდება ქაბაში? რომელი თაყვანისცემა ხდება ქაბაში? რომ მიანჯობა და დაასვით იმათ. არ ვიცოდი. აი, სხვა კითხვა. ანუ აი სხვა კითხვა, სხვა კითხვა. ჯამა შენ არ გიწევს რომ ისლამში ზექათი ვის ეძლევა? დიდებს? ღარიბებს. გადარჩა. აა ხვეწრა თუ უნდა თუ დავშლი. რომელი ცოდნა ყველა შეждდება და რომელი ცოდნა არის ცნობილი როგორც შირქი? შირქი, შირქი. დაასვით. მეორე ყოფილი რა. არა, არის თანაზი არის თანაზი ცოდვა არა. ალლაჰზე იმისი რამესი გაკეთებული. სანამ ვერ მინდა მე უნდა დავიკითხე გასაკითხვა ეს სიტყვაში ვერ აბა მე დავახუტა სხვანაირად შირქი. რომელი თაყვანისცემა საჭიროებს ნამაზის წინ? ნამაზამდე. რომ ნამაზი როცა შევასრულოთ ლოცვა რა არის საჭირო? გადარჩა. არც ამას რა, არც რას. რატო რატო? ადე, ადე, არა, რას ლაპარაკობ ადი? ადი, ადი, ადი. დურეკეს მიდის. შემდეგ ისე. ჩეკა, ჩეკა. ისე ჩვენ რო გადა. მოდი. ერთი ბუშტი გამჭა. რომელი თვეა ყურანის თვე? ყურანი რომელ თვეში ჩამოვიდა? ყოჩა. რა გიმჟდები, პრობლემა არ არის რა. რამადანი ვიცი. მე იმას არ უსვე. მე არა ეს სხვა ყურანის ყველაზე მოკლე სურა რომელია? იქ გრძელი წერია. და ჩამჯერე სიტყვა ჰა? თქვი აბა. წერი ხომ არ ვიცი.